ორშაბათიდან თბილისის მოსახლეობას 180 ახალი მიკროავტობუსი მოემსახურება. ინფორმაცია დედაქალაქის მერმა მთავრობის დღევანდელმოწყობაზე გავრცელა. მიკროავტობუსების ჩანაცვლების პროექტის ფარგლებში მერიამ დამატებით 300 მიკროავტობუსი შეიძინა, რომლებიც ყვითელ მიკროავტობუსებს ჩანაცვლებს. ჩვენ შევიძინეთ 300 მიკროავტობუსი. მიმდინარეობს ჩანაცვლება ყვითელი ეგრეთ წოდებული მარშრუტკების, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაში არის. Да, проблема წარმოადგენს მგზავრებისთვის გადაადგილების თვალსაზრისით, ну, არაკომფორტულია, ყველანაირი რესურსი ამოწურული აქვს ამ მიკროავტობუსებს. შესაბამისად, ჩანაცვლების პროგრამა დაწყებულია, 300 ერთეული შესყიდული ყავს, ჩვენ ამის პრეზენტაცია გქონდა. ამ 300 ერთეულიდან 120 მიკროავტობუსი უკვე ხაზზე იყო გაშვებული, მუშაობდა ყველანაირი ტექნიკური შესაძლებლობებით აღჭურვილი, რაც ჭირდება მიკროავტობუსებს. Და ორშაბათიდან დამატებით კიდევ 180 ერთეული მიკროავტობუსი გავა ხაზებზე და თბილისის მოსახლეობას მოემსახურება. ბაგებსა და საბურთალოს ახალი ხიდი დააკავშირებს. დედაქალაქის მერის განმარტებით ახალი პროექტის მიზანი ბაგები წყნეთის მიმართულებით საავტომობილო გზაზე არსებული საცობების განტვირთვაა. პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადებულია. Და გამოაცხადეთ ტენდერი ახალი ხიდის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელიც ბაგებს საბურთალოსთან დააკავშირებს. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დაიტვირთა ბაგები წყნეთის მიმართულება, საავტომობილო გზა და ეს მოგცემს ამ პროექტის განხორციელება მოგცემს შესაძლებლობას, რომ გარკვეულ წილად გავაჩინოთ ახალი გზა, სადაც შესაძლებელი იქნება ბაგებიდან საბურთალოზე გადავისროლოთ ნაკადები.